განაგრძობთ გადაცემას 28 მარტს პროგრამა სტარტაპ საქართველოს მაღალტექნოლოგიური ნაწილის 8 გამარჯვებული გუნდი ამერიკის შეერთებულ შტატებში სილიკონ ველიზე მიემგზავრება. ერთ-ერთი მათგანი კი ფინანსური შეფასების ინოვაციური პლატფორმაა მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რომელიც ბიზნეს საშუალებას აძლევს საკუთარ პორტფოლიოზე დაყრდნობით მარტივად შეიტყოს, თუ რომელი ფინანსური ინსტიტუტებისგან რა ოდენობის თანხის ესხება შეუძლია და რა პირობებით. Quick Cash-ი სტარტაპ საქართველოს გამარჯვებული პლატფორმის შესახებ მეტ დეტალს უკვე მისი ერთ-ერთი დამფუძნებლისგან მარიამ რუსიშვილისგან შევიტყობ. ჩვენი სტუმარი ასევე ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს წარმომადგენელი გიორგი ლალიაშვილი. საღამო მშვიდობის, მადლობა რომ ხართ გადაცემის სტუმრები. მარიამ პირველში გილოცოთ გამარჯვებას და მოდით თქვენი პლატფორმა გავაცნოთ მაყურებელს, რაში მდგომარეობს მისი უნიკალურობა. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. ანუ უნიკალური არის თვითონ матриცა, რაზეც არის დაფუძნებული, ანუ ეს შეფასება და ასევე ის ალგორითმი, მე რის საფუძველზეც, ანუ ამ матриცის საფუძველზე აეწყო ალგორითმი, ანუ ეს არის პროგრამა, რომელიც 5 წუთში კრედიტულიანობას აფასებს მცირე და საშუალო ბიზნესის. ნებისმიერი ბიზნესისთვის. ნებისმიერი ბიზნესისთვის. კი, თორე იყოს ანუ რეგისტრირებული ბიზნესი და ანუ ამ ეტაპზე ჩვენთვის ანუ target, ასე ვთქვათ, მიზნობრივი ბაზარი არის მცირე და საშუალო საწარმოები, რომლებიც ძალიან რეგისტრირებულები და ოპერირებენ. რამდენი ხანია რა ამ პლატფორმაზე მუშაობ და არის თუ არა უკვე მუშაობერსი, ანუ ჩართულები არიან თუ არა თქო და ბიზნესები და რამდენად კარგად იყენებენ თქოს პლატფორმას? ანუ ჩვენ მუშაობა დაიწყეთ სადაც წელიწად ნახევარია. MPV, რასაც ქვია, ანუ უკაცრავად ასე იგი ქართულად რო გადმოვთარო, პროტოტიპი ასე ვთქვათ, შეიქმნა, დასრულდა სექტემბერში. შემდგომ გავიმარჯვეთ სტარტაპ ჯორჯიაში, სტარტაპ საქართველოს პროგრამაში, რომელიც ჯიტას ინიციირებით იყო. და ანუ იმ პერიოდში უკვე სადღაც დეკემბრის დასაწყისში ჩვენ დაუშვით. და გავუშვით პირველ ეტაპზე, მოვაკეთებთ ჩვენ თვითონ სკორინგს ამ ძირეთ საშუალო საწარმოების და ასევე გაცემასაც ჩვენ თვითონ ვაკეთებთ, რათა გაიტესტოს თვითონ პლატფორმა. ანუ ბეტა ვერსია გაშვებულია, ყავს უკვე პირველი კლიენტები და ანუ ხო, სამომავლოდ თქო იმ გამიტარებს რომ უნდა გაიაროს სტარტაპმა, ამასაც გაივლით, თუმცა ამაზე მოგვიანებით კითხავთ. გიორგი, ბრა სტარტაპი მიდის გარდა ამისა სილიკონველიზე, 7 გარდა დიახ კუკეშისა, რომელია სტარტაპი პები რა გამოარჩევს მათ, ასე ვთქვათ, ისინი უკვე გამოიჩნენ პრინციპში სტარტაპ საქართველოს ფედა. ესენი არიან ის სტარტაპები, პირველ რიგში მადლობა ბრძოლისთვის მიესალმებ მაყურებელს. ეს 8 სტარტაპი არის იმოცი სტარტაპის ნაწილი, რომელმაც გამოიმარჯვა სტარტაპ საქართველოზე და ჩვენი სილიკონველიდან პარტნიორების, ანუ ამერიკელი პარტნიორების აზრით, ესენი არიან ეს სტარტაპები ყველაზე მეტად შეესაბამებიან იმ ღონისძიებას, რომელიც უნდა გამართოს, ესე იგი 30-ში სილიკონველიში. ამ ღონისძიებას რაც შეეხება, ეს იქნება ინვესტორებთან შეხვედრის და პიჩინგის საღამო, ეგრეთ წოდებული, სადაც ეს 8-ვე სტარტაპი ამერიკელ ვენჩურულ ინვესტორებს წარუდგენს საკუთარ ნუ ზამუშოვნებ შეხვედრები, შეხვედრაები სტარტაპებს ყველას. მაგრამ მოლოდინი რა არის, ანუ რა მოლოდინი გაქვთ სილიკონოვი? მოლოდინი არის ისეთი ძალიან პოზიტიური. ეს პირველი შემთხვევა არის, როდესაც Quick Cash-ი, ანუ საქართველოს გარეთ წარადგენს პროექტს. ჩვენ ვიყავით Web3-ზე ლისაბონში, სადაც პრეზენტაციაც გავაკეთეთ და ზოგადად გქონდა ანუ ჩვენი საექსიბიციო, ანუ booth ეძახი, ანუ ადგილი. შეგვიძლია ტერმინებიც გამოვიყენოთ. ხო, ანუ დიდი ბოდიში, ანუ ინგლისური ტერმინებიც, უბრალოდ პირდაპირი თარგმანი რაღაც ფრაზების არსებობს. რაღაც გამოსტილება გაქვთ უკვე შეძენილი? კი, ანუ Web3-ის გარდა იყო ასევე ბერლინი, სადაც ჩვენ 15 სტარტაპში გავიმარჯვეთ მსოფლიოდან, რომელიც ფინანსური ინკლუზიურობაზე იყო მიმართული. და ეხლა რა თქმა უნდა ყველაზე მასშტაბური იქნება სილიკონველიზე გამგზავრება. წარმატებები, გიორგი, მოდი კონკურენციაზეც ვისაუბროთ, რამდენად კონკურენტული იყო, თქვათ, ეს ასე თქვათ ტური სტარტაპ საქართველოსი. ძალიან ბევრი კარგი პროექტი იყო, რომელიც შეიძლება გამარჯვებული, ისეც დარჩა შეიძლება, რომელსაც დახვედრა ჭირდება მომავალში და შეიძლება გამოიმარჯოს კიდეს და წარმატებული სტარტაპი გახდეს. ანუ კონკურენცია იყო თუ არა დიდი და ეს იდეების ნაკადი არის თუ არა კარგი და დამაკმაყოფილებელი, ასე თქვათ, რაც ეხლა არის საქართველოსში. მადლობა შეკითხვისთვის. 150 განცხადება შემოვიდა დაახლოებით სტარტაპ საქართველოს მაღალტექნოლოგიურ კომპონენტში.
მონაწილეობის მისაღებად. აქედან ჩვენმა ამერიკელმა პარტნიორებმა შეერჩიეს 50 ფინალისტი, საიდანაც 20 გამარჯვებული გამოვლინდა შემდეგ უკვე ისევ ამერიკელი ვენჩურული ინვესტორების შეფასებით. სწორედ ეს 20, ანუ ყველაზე საუკეთესო 20 სტარტაპია ფაქტობრივად დღესდღეობით საქართველოში, მათ შორის რომელმაც განაცხადი შემოიტანა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი იწყება ახლა ამ სტარტაპების განვითარების პროცესში და ფაქტობრივად აღსანიშნავია, რომ სტარტაპ საქართველოს მაღალტექნოლოგიური კომპონენტი განახლდება აპრილის ბოლოს და ჩვენ ველოდებით გაცილებით უფრო დიდ გამოხმაურებას. ჩვენ თონას რა თქმა უნდა ვისწავლეთ რაღაცეები და თუ გავითვალისწინებთ თქო დონეს თქო განვითარების როდის დაიწყეთ თქო ამაზე ზრუნვა 20 საკმაოდ დიდი ციფრია ასე თქო 20 გამორჩეული სტარტაპი რომელიც თქო აერჩიეს ვენჩურულმა ინვესტორებმა ჩვენიერი მე წარმატება მინდა გისურვოთ აპრილის ბოლოს ალბათ დაუბრუნდება ბიზნეს კონტრაქტი ამ თემას და ახალ მონაწილეებს თქო გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს დიდი მადლობა მარიამ სკიორგის მომზადებისთვის წარმატებები მარტის ბოლოს უკვე სილიკონ ვალიზე